Hey guys, მოგესალმებით ყველას, ახალი vlogi, ახალი დღე. როგორც ხედავთ, არის 13 აგვისტო, რამდენად გამოჩნდება, რამდენად დაფიქსირდება და დღეს ის დღე არის, როდესაც მივფრინავთ თურქეთში და რა თქმა უნდა, ამ კადრებს გადავიღებ, შემოგთავაზებ და განახებთ. აი, შევუდგეთ. დაისტუკა, ვეღარ წავედი, თუკან დავბრუნდით. დავში შეგიაითო, წამაიგაბუჩი. დავბრუნდები თუკან, ამოკლედ. მოკლედ მოგვაბრუნეს რა. ეგეთი ამბები არის. ცოტა ხმამაღლად ილაპარაკეთ, რომ გავიგოთ ყველა. რაიმე ის იყო იმის, რომ ადამიანის საფრთხის პრობლემა ექნება, დამთავრ ეგბორტი არ გაქვს. გასაგები. დანარჩენ ინფორმაციას ეგ არ გვაინტერესებს, ჩვენ რომ ის გავბრინდები. აი, მე რო გითხათ ეხლა რომ მე ხდება ინფორმაცია, შემიძლია გითხათ რომ 1 საათი ხდება უფრო ზუსტი ინფორმაცია, როდის შეიძლება გაქვს. მაგრამ ჯერჯერობით მოგწევს რაღაც პერიოდი კიდე ერთი დისკომფორტი, რომ ცოტა ხანი მოგწევს ამ ზონაში ყოფნა, რომ ინფორმაციას დავიღებ. კაი, შეკითხვა მაგდრება, 1 საათში გექნებათ ინფორმაცია. დღეს კარგად სასტუმროა ეს ტურისტებთან ალბათ გავარეს. არა, გასაგებია, მე რა მაინტერესებს. ჩვენ რო წავიდეთ სახში, აი 1 საათში ინფორმაცია გექნებათ, მაგრამ თითბრინავი რამდენ საათში იქნება? მაგას გეტყვით ეხლა ზუსტად. ჯერ ან ხარკის სტერეულ ზონაში საზღვარგარეთ მოგწევს დატოვების უხდება რეისზე, და იყოს კონკრეტული ინფორმაცია ან ამდენი ხანი ხლიანებს, ან შესრულება ამადამ დროს. რომ მე იმის მიხედვით გავმივიღოთ განაცხადება თქვენ ან სახლებში დაბრუნებას აქ აზრი, შემდეგ მოსვლას რეისზე და სხვა ბორტი გაგაჩნიათ? 76 მეტრი არა, მაგას გაგახსენეთ, დღეს აი ან რეისები რომ დაგეგმილია და როგორ გამოჩნდება მაქედან არა, ანუ ამ ზონაშიც გარკვეული ლიმიტია ყოფნის. იქ შემიძლია ანუ აქ ყველაფერი საზღვრის Alt problema ist, gewisse Limite. მადლობა რომ აქ არ გამოგხსოვთ 24 მოგლეთ მეგობრებო, გაგაცნობთ როგორ რანაირად დატრიალდა, ნუ პირველ ყოვლისა დააგვიანდა თვითფრინავს და ცოტა გვიან შევედით რა. მაგის შემდეგ მოხდა ის, რაც მოხდა. ანუ დაქოქა რაღაც პრობლემა არისო, ძრავისო, როგორც ასეთი. მე ისე ჩააქრა, მე თავიდან დაქოქა, მე ვიღაცები ამოვინე კაროჩე და მთელი ამბები იყო, სადაც სიმართლე რომ გითხრათ, სადაც 40 წუთი მე მგონი ვეგდით რა თვითფრინავში. და საბოლოოდ გამოგვიშვეს უკან, ბარგრამ რომელი წამოიღეს, რა თქმა უნდა და რავი რა, ეგრეთ ვთქვათ, ერთი დღე დავკარგეთ რა. იმიტომ რომ ამდენ ხანს უკვე ალბათ ჩაუფრინდებოდით კიდევაც რომელია 11 რა წუთები. 10-ია ჯერჯერობით 10-ია რა, მაგრამ მაინც რა. მთავარია მშვიდობიანად დამთავრდა. კიდევ კაი ჰაერში არ მოვიდა ეგ პონტი. რაღაცა ძრავის ანთება, ჩეკი და რაც თემები და
აქვე აღმოაჩინეს ეს პრობლემა და არსად არ წავედით რა. მაგრამ როგორც ასეთი დღე დაკარგული არის და ჯერჯერობით 1 საათი აქ ველოდებით. ანუ 11-ზე მოვლენ როგორც ასეთი და პასუხს გვეტყვიან რა. ან წავალთ დღეს მოგვიანებით, ან საერთოდ გადაიდება და სახლებში მოგვიწევს. ამიტომ საერთოდ მშვენიერი პირველი დღე გამოგვივიდა. მოგლეთ მეგობრებო, სულ რომ არაფერს მოგწეს რაღაც ვაუჩერები 4 წალი და ამ 4 უბრალოდ ამ TikTok-ში გვაქვს რაღაც ლიმიტი 39 ლარი და 39 ლარის ფარგლებში შეგვიძლია უფასო თავიდოთ. აი რავი რაც არის რა, არა და მაგარი გაბერილი ფასები კი არის, მაგრამ 4 ვაუჩერი არის. ამიტომაც ისე თუ ასე მაინც საკაიფოდ მოდის და კაი პონტი არის რა. მიუხედავად ამ ლოდინისა, მე რაღაც ძრავს რომ მოვიდა, მე თვითმფრინავში ამდენი ხანი გვანერვიულეს და მე საბოლოოდ, კაროჩე, აღდგება უფრენაო რაღაც 3-ზე რა, ჯერ არის 11 არის თუ რა, 12-ზე რაღაც წუთები არის მოკლედ რა. და 3-ისკენ აქედან უკვე წესი დავიძრებით, როგორც იქნება ჩავფრინდებით, თავის საღამოსკენ უკვე იქ ვიქნებით, პატარა მიმოხილვას გავაკეთებ თუ როგორანაირად რა ხდება. რა იქნება სასტუმროში და ეგ იქნება დაიგა რა. და კი რავი. გემშვიდობებით ცოტა ხნით რა. ცოტა აი ცოტა გვერდზე რაღაც კადრი. გაჩერდა. მოგლეთ როგორც იქნა ჩამოვედით, უკვე სადღაც 5 საათი არის. და ეგეთი მშვენიერი გარემო. აი ამინდი. და საკმაოდ კაი რაღაცები გველოდება რა, მოგლეთ ეს რამდენად გამოაუში და რაღაცები ვნახოთ რა, მაგრამ სამეორეთ პატარა განხილვასავით იქნება. დავათვალიერებთ, შევათვალიერებთ. ძალიან მაგარია, ტენის უბერავენ. ბალახისა кайფით კარგ ძალიან მაგარი პონტი არის, საკეთ ზამთრისას არის. და ეგ არის რა. მაგდანაც გავალახა გარი და გადავიდეთ რა. მოგლეთ მეგობრებო, ახლა გამოვედით. ოთახს ალბათ მე ცოტა მოგვიანებით განახეთ რა, ეგეთი პონტი არის. იქითკენ ამხელანთე პროსტა ნახეთ რა კადრები. აი კაროჩე მინი ბარიო, მინი აუზიო, თემებიო. აქეთ არის ესა. ჩვენ ახლა კაროჩე ჯერჯერობით მე გარტყმაში არ ვარ. რა ხდება და სადა, ამიტომაც ჩვენ ვართ კაროჩე აქ სადაც მე 4 სართულზე ვართ იქით ამ ხარეს, ამიტომაც
ჯერჯერობით გარტყმაში არ ვართ, რამე რომე დავიბენი რამე აი ბოულინგის რაღაც ახატია, რომ ბოულინგი არის ეგ უეჭველი ვიცით. მარა ეგ არ ვიცი სამ დავიდით რომ ჩემ დავიბენი მომსვლელია. ვერანდა სპა ცენტრი. წამოაქნა წავიდეთ რა გავიჩი რა. ავტესტოთ მაინც. კარგი ძალიან მაგარი პონტები აქვს და ძალიან ლამაზად არის ყველაფერი. ბოულინგის ცენტრი როგორ ჩანს? აი, ნახავთ გარიქა. ძალიან მაგარად არის რა. просто ნახავთ სასტუმრო არის, ნუ დაიგარგები აქ უნდა მოსავლიყო. ისევა გავიჩით ჩემი კაი. მაგრამ კაროჩე ჯერჯერობით აი ამ შენობებს აი ეს სიმწვანეს თემებს არჩი დავიკარგეთ ეგ პონტია რა მაგრამ საერთოდ გავართ რა ვა სპა მომხელო სპა არდო თესლა კარჩი სანამ კაი ადგილას გავიჩიტებით იქიდან დაგიბრუნდებით რა ოპა საკმაოდ მაგარ ადგილას გავიჩიტეთ მე ტყე გაიჩიტა ჩემი კაი უცებ ვიფიქრე აუზები და თემები იჩიტება და ჩემ ფეხები მაგრამ ძალიან მაგარი პონტია რა. იგითკენ რაღაც სასრელოები და რაღაცები მოჩანს. Sorry. რა გიჟები უდადიან რა. დამეჯახა მონგლაგინა. ეს მა ვაფშეტა ცალკე უნდა იყოს თუ შესაძლებელია ის, მაგრამ მეც რაღაც ცოტა ყურადღებით უნდა ვიყო რა. თან პლუს ვიღებ მე და ახლა თან უნდა ვადევნო და უცებ გამოვარდა ტიპი არსაიდან გაიჩითა იმე რა რაღაც თეატრი თემები იჩითება საღამოსკენ ოჯახით რომ ჩაუჯდე რავი რამე გასართობი არ ვიცი აქ ვინა ყავს მაიმუნი და მაიმუნი იեպ ბიჭო აუზებამდე იმნა მივახციეთ რასაც ქვია აუზები ვერ გავჩიტე ახლა სასწავლოში. ერთი აუზი კი ვნახეთ იქა. აი მე მგონი როგორც იქნა, მაგრამ დაკეტილია. ეს არის პატარა ბავშვების მე მგონი. პატარა ბავშვების პონტი არის. ეგეთ პატარა სახლებივით, პატარა ეზოებით არის გამოყოფილი. აიგე. და სამში პატარა მონაკვეთი აქვს. და იქ უკვე ზღვა. მაგრამ აქ დაკეტილია და უკვე ისე დროს მოვედი ჩვენ რომ დაკეტეს როგორ ჩანს. აქ ბავშვთა გასართობი ცენტრი. მოლეწოდა გზელი გამოვა, იმიტომ თავიდან ბოლომდე მინდა გადავიღო და არ მინდა რაღაც ამოჭრილი კადრები და რამე რომები იყოს. იქითკენ მე მგონი აუზები არის. აქეთკენ გავხედოთ ერთი ხეთს. აი kids club მოკლედ. აუ ტიპინა გიჟითა ვაიმე ბიჭო ჯონი ტიპი ჯონი გაიჩითა იდა როგორ ჯონი და ოქტერში რა ჯონია ლოლ გამოტარა იზამე აქეთ ფრენბურთი გვაქვს არა პროსტა უნდა გადავიღო რა, აქეთ ფრენბურთი გვაქვს. აი იქით რა გვაქვს რაღაც რესტორანის პონტი არის, მე როგორც ვატყობ. და მოკლედ საკმაოდ კაი რაღაცები ჩანს რა. აქეთკენ რამდენად შეგვიშვებენ, და წესით უნდა შეიძლებოდეს რა. აი იქითკენ ვაფშე აკვაპარკი. მოკლედ ამას მე დავყავთ, გადავყავთ. ეტაპებად და იასნად გადავიღებ. ეს წითელი ნიშანს რომ ბანაობა არ შეიძლება. ანუ ბედი არა გვაქვს რა, იქ პონტია რა. აი რამხელა არის სადამდე გრძელდება. რომ ბანაობენ მაინც. საინტერესოა. წავიდა. აუ რა თბილია, რამდენად იწევს ხმას, მაგრამ აუ რა კაია.
მოგლეთ პატარაზე ვიბანავით ძალიან მაგრად და აუზებისკენ გადავდივარ ნახოთ ერთი რა იქნება იქიდან დახტონაობთ ძალიან მაგარია თქო მაგარი გამისწორდა просто სათვალები და რაღაცები აღარ წამოვიღე და ეგ არის ხა ჯერჯერობით აუზები ნახოთ ერთი რა ხდება როგორი იქნება სად რანაირად რაინდო ჯერჯერობით ვერ გავჩითები აუზები და აი აქ არის როგორც ვატყო მთავარი ისა მოგლეთ მეგობრებო აი ეს შვენიერ ნოტაზე გემშვიდობებით ვერ ხედავთ საღამო არის ყველა დაიშალა მარტო გიჟები არიან აქ დარჩენილები ну მე ახლა რა თქმა უნდა გიჟი არ ვარ იმიტომ რომ რეისი დააგვიანდა და ხო ხვდებით ახლა არ გამოდიოდათ დღევანდელი დღე რომ გამემაზა ამიტომაც მეგობრებო ეგეთი მშვენიერი ძალიან ასწორებს აი აუზიარია ძალიან მოგარი წყალი არის აი ძალიან თბილი წყალი არის და იმენო кайფობ რა აი ეს მშვენიერი ხედით მოკლედ ეს ჩვენი პირველი დღე ძალიან დამღლელი მაგრამ ბოლოს აი ეს მშვენიერი ზღვაშიც ვიყავით რაღაც პატარა რაღაცები მოვიარეთ გადავიღე მაქსიმალურად რაც შემეძლო ახლა მთლიან ოტელს და იმას ხო ვერ მოვილი სადაც ალბათ 2 საათი დამჭირდება რა ყველაფერი რომ მოვიარო და ყველაფერი რომ განახო და რაღაც მოგიყვედა თემები რა აი და ასე გემშვიდობებით აი უმშვენიერი ხედებით აბა თქვენ